პოსტდოკებისთვის სამეცნიერო კვლევების მიმართულებით, რამაც საშუალება მოგცა, რომ ვისაუბროთ მომავალს მოგცემს, რომ დავაღრმავოთ თანამშრომლობა გერმანიასთან. გერმანიიდან აფრიკასთან სამშობლოში სამეცნიერო კვლევებს პროექტი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ჩვენს ქართველ მეცნიერებს, ახალგაზრდა მეცნიერებს ჰქონდათ შესაძლებლობა გერმანიაში სხვადასხვა უნივერსიტეტში გერმანულ პროფესორებთან ერთად განეხორციელებინათ კვლევითი პროექტები. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო გეგმავს იმ შესაძლებლობების განვითარებას და გაღრმავებას, რაც ხელს შეუწყობს ახალგაზრდა მეცნიერებს ჩაერთონ უცხოელ კოლეგებთან ერთად კვლევით პროექტებში და ამით გაიღრმავონ და გაიმდიდრონ კვლევითი პოტენციალი. და პროექტი ძალიან წარმატებული აღმოჩნდა, უკვე მეორე წელია, რაც დოქტორანტებისთვის და პოსტდოქტორანტებისთვის ვაკეთებთ ერთობლივ პროგრამას ცნობილი გერმანული ფონდი DAAD და რუსთაველის სამეცნიერო ფონდი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაგრძელდება, რაც შეეხება ამ კონკრეტულ პროექტს. 38 განაცხადიდან 18-ია დაფინანსებული, წარმატების კოეფიციენტი გახლავთ დაახლოებით 58%, რაც უპრეცედენტოდ მაღალია, მაგრამ მოლოდინი გვაქვს, რომ შემდეგ წლებში კიდევ უფრო გაუმჯობესდება ეს მაჩვენებელი. პროექტი არის ნამდვილად ძალიან წარმატებული, რადგან აი ასეთი პროექტები ადრე ნამდვილად არ იყო და შარშან მე გახოთ ორგზის სტიპენდიანტი, მქონდა 2017 წელს და წელს 2018 წელსაც მივიღე ეს სტიპენდია, რისთვისაც რა თქმა უნდა ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ორივე ფონდს, DAAD-ს და რუსთაველის ფონდს. ცალკე ადრე გახვდით მე DAAD-ს სტიპენდიანტი, თუმცა რა თქმა უნდა უკეთესი არის ქართველი მეცნიერებისთვის და ქართველი მკვლევარებისთვის, თუ იქნება ამგვარი სტიპენდიები, რომელიც ორმხრივი არის, ქართული და გერმანული ფონდების მიერ დაფინანსებული.